საღამოშვიდობის. მგალობლიშვილი ნოდარი. დაბადების ადგილი და თარიღი. 1931 წლის 11 და 15 ივლისი. ეს საოცარია, მაგრამ ეს ორი თარიღი, 11 და 15 ივლისი არის ერთი ნამდვილი დაბადების დღე, 11 ივლისი. Და 15 ივლისი ეს არის როგორც გაფორმდა ნოდარ მგალობლიშვილი ამ ქვეყანას. ოჯახური მდგომარეობა. ძველშვილიანი. ყავს დედა, მეუღლე, რძალი, შვილი, ორი შვილიშვილი. ცოტა რამ თქვენი ოჯახის შესახებ. როგორ დაიწყო თქვენი სამსახიობო კარიერა? ჩემი სამსახიობო კარიერა დაიწყო სრულიად შემთხვევით. ვაბარებდი პოლიტექნიკურ ინსტიტუტში. მაგრამ ჩავიჭერი, როგორც დიდი მათემატიკოსი მათემატიკაში მივიღე ორიანი. ამის შემდეგ ჩემმა მეგობარმა ჯემალ ანჯეფარიძემ, შენ რომ მაინც მომღერალი გინდა გახდეოდა, წამოდიოდა ერთად ჩაეუბარო თეატრალურ ინსტიტუტში. აი ესე შემთხვევით, სრულიად შემთხვევით ჩაეუბარო თეატრალურ ინსტიტუტში. ეს არის 1950 წელი. შემდეგი კითხვა, რამდენად გამართლებულად თვლით თქვენს პროფესიულ არჩევანს? ჩემს პროფესიულ არჩევანს გამართლებულად კი ვთვლი, მაგრამ უფრო მეტის გაკეთება შემეძლო, ალბათ აი მაზე მწყდება ცოტა გული. წარმოგიდგენია თუ რა თქვენი ცხოვრება ეკრანისა და სცენის გარეშე? რა თქმა უნდა არ წარმოგიდგენია. თქვენი პირველი როლი. ჩემი პირველი როლი თეატრალურ ინსტიტუტში იყო რომეო შექსპირის. რომეო და ჯულიეტაში და სცენაზე ბატონ რეზო თაბუკაშვილის პიესიდან რაიკომის მდივანი, რაიკომის მდივნის შვილი ვახტანგი. ბატონის სერგო იყო რაიკომის მდივანი. როლი, რომელზეც ოცნებობთ. არცერთ როლზე არ მიოცნებია მართალი გითხრით. ცოტა რამ თქვენს რეჟისორებს. ძალიან ბედნიერი ვარ იმის გამო, რომ ძალიან კარგ რეჟისორებთან მომიწია მუშაობა. მთელი ცხოვრების განმავლობაში, ამ ხნის განმავლობაში, რაც მე სცენაზე ვარ, თეატრალურ ინსტიტუტშიც მომიწია ძალიან ბევრ ადამიან, კარგ ადამიანთა და რეჟისორთან მუშაობა. ძალიან შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი, მაგრამ მე მინდა მაინც რამდენიმე მაინც დავასახელო. ეს არის ბატონი აკაკი ხორავა, ბატონი აკაკი ვასაძე, ბატონი დოდო ალექსიძე, ქალბატონი ლილი იოსელიანი, შემდეგ ბატონი გიგალორთ ქიფარნიძე, ბატონი იური კაკულია. ეშინი არ გაუმჩნევს, იმიტომ რომ ძალიან ბევრთა მიმუშაა. ბატონი თემურ ჩხეიძე, ქალბატონი მედეა კუჯუხიძე. აი ყველა ამ რეჟისორებთან მუშაობა იყო ძალიან კარგი, მე მგონი, და სასარგებლო. ჩემთვის ყველასგან რაღაცა ავიღე. ყველამ რაღაცა შემძინა. ყველასთან მოახერხე კონტაქტის დამყარება. ნუ რაღაც სირთულეები, რა თქმა უნდა, მუშაობის დროს მსახიობსა და რეჟისორს შორის ყოველთვის არსებობს, მაგრამ იმის გამო, რომ აი ზემო დასახელებულ რეჟისორებს ყველას თავის ინდივიდუალობა გააჩნია და გააჩნდათ ღმერთისგან მომადლებული დიდი ნიჭი სულას. ემიდა განსაკუთრებით ბატონ აკაკი ვასაძეს და აკაკი ხორავას შესახებ ვილაპარაკო ახლა, როგორც ლეგენდა დარჩენილი ორი ადამიანის შესახებ. მე მათ მასწავლეს ნამდვილად. მაშინ ვიყავი სტუდენტი და სტუდენტისთვის მთავარია, მე მგონი, რომ აგრძნობინო რომ ის საჭიროა. აი მე მაგად მათგან ვისწავლე ეს, რომ თურმე საჭირო უნდა იყოს საზოგადოებისათვის.
და ბატონმა აკაკი ვასაძემ კიდევ ერთი ისეთი რაღაც აღმოაჩინა ჩემში, რომელიც დღევანდლამდე მაგალითად მე ამით ვსაზრდოობ. რომ მსახიობს უნდა შეეძლოს აბსოლუტურად გაშიშვლება. უნდა გაშიშვლდეს ის, ნუ რა თქმა უნდა ფიზიკურ გაშიშვლებაზე აქ არის ლაპარაკი. შინაგანად. მანამდე ვიყავი ცოტა დაჭიმული ინსტიტუტში. ცოტა სხვა მხრივ ვიყავი. გათვითცნობიერებული და გახსნილი და ბატონმა აკაკი ვასაძემ აი ჩემში მოახერხა ეს, რომ აბსოლუტურად სალაშინის საშუალებით თითქმის ყველა ის სიმი, რომელიც აუცილებელია მსახიობისთვის, გაომაჩინა. ესე გაომეჩინა და დამანახა. ბატონმა აკაკი ვასაძემ და ბატონმა აკაკი ხორავამ ჩემში დაინახეს მსახიობი და ეს იყო უდიდესი რწმენა. რადგანაც რწმენის გარეშე ადამიანი არ არსებობს და განსაკუთრებით შემოქმედი. ეს რაც შეეხება რეჟისორებს. რა სირთულეებს შეიცავს მსახიობის პროფესია? ყველა იმ სირთულეს, რაც ადამიანის ცხოვრებასთან დაკავშირებით ხდება საერთოდ ურთიერთობა, შეხება. იმიტომ რომ ცხოვრება თავისთავად სხვანაირად მიმდინარეობს და შემოქმედებას კიდევ სხვა ნიადაგი და სხვა საფუძველი ჭირდება და სხვა განწყობა და სხვა მომართვა. ამიტომ ძალიან რთულია, განსაკუთრებით ჩვენს პირობებში. რადგანაც ცხოვრება სულ სხვა რაღაცისკენ გიბიძგებს, რომ რაღაც იოლი საშუალებებით მოახერხო ცხოვრებაში ყოფნა, სცენაზე სხვათა შორის ბევრი ცდუნებაა ძალიან ცხოვრებაში. იმისათვის, რომ იოლად მიაღწიო რაღაცებს, ამიტომ რაღაცებზე უარი უნდა თქვა და ამიტომ შეიძლება არასწორ გზაზე დადგეს ადამიანი. ამიტომ ურთულესი დასაკავშირებელია შემოქმედება და ცხოვრება, მე მგონი ადამიანის ცხოვრებაში. გითქვამთ თუ არა უარი რომელიმე როლზე და თუ გითქვამთ რატომ? საერთოდ მსახიობს უარის თქმა როლზე ეს დაუწერელი კანონივითაა, არა აქვს უფლება თითქოს. მაგრამ მე მითქვამს უარი, მაგრამ მე მაინც მითამაში. იყო შემთხვევები, როდესაც უარი ვთქვი არა იმიტომ, რომ მე როლი არ მომწონდა, არა უბრალოდ იმიტომ, რომ ვთვლიდი, რომ ეს ნაწარმოები ეხლა არ იყო საჭირო. აი ამ კითხვაზე ასე შემიძლია გიპასუხოთ. როგორ მიმდინარეობს ამა თუ იმ როლზე მუშაობის პროცესი? ეს ისეთი შეკითხვაა, რომ ამაზე ორი წუთით ამაზე გაჩერება ძალიან ძნელია და მე მესმის, რომ გრძელი სიტყვა მოკლედ თითქმის, მაგრამ მე არ შემიძლია უცებ ამაზე ვილაპარაკო. რა თქმა უნდა, ეს გააჩნია თვითონ ნაწარმოებს, გააჩნია როლს, გააჩნია იმ სიტუაციას, რა დროსაც გიხდება ამ როლზე და ამ პიესაზე მუშაობა, გააჩნია რეჟისორს და ბევრი იმ გარემოებებს, რომელიც არის დაკავშირებული თვითონ ფიზიკურ არსებობასთან, შენს ფიზიკურ მდგომარეობასთან. რადგანაც წლის ჩემზე ძალიან მოქმედებს მაგალითად წლის დრო. აი ზაფხულში მაგალითად სხვანაირად ვარ განწყობილი, ზამთარში სხვანაირად. გაზაფხულზე სხვა ძალები მაქვს და ამიტომ ენერგიაც სხვანაირია. რა ვიცი, სხვადასხვანაირად ყოველ შემთხვევაში. რა გაძლევთ სტიმულს მუშაობის პროცესში? აი დაახლოებით მე ამაზე ვილაპარაკე და ისევ ჩემი თავი სხვათა შორის. ისევ ჩემი განწყობა და ჩემი როგორ ვემზადები დღისთვის. აი მაგალითად დღე რომ თენდება, აი როგორც დავიწყებ, ისევე დამთავრდება. თუ ცუდ ფეხზე ავდექი, ცუდად თავდება. ყოველ შემთხვევაში ამის მწამს ეს ამბა. თქვენის აზრით, რა ბუნებრივი მონაცემები უნდა გააჩნდეს კარგ მსახიობს? ყველაფერი ის, რაც ადამიანს შთაუნერგავს და დააჯერებს იმაში, რაც სცენაზე ხდება და რაც მსახიობისგან მაყურებელმა უნდა გაიგოს. ეს არის შეხედულება, მისი ფიზიკური აგებულება, მონაცემები ხმის,
თვალის და წარბის და ხელის და პლასტიკის და მოძრაობის და იგივე ნიჭიერება მოძრაობის სიმღერის და უშუალოდ ლამაზი ხმა უნდა ქონდეს ასე შემდეგ. უნდა შეეძლოს გარდასახვის უდიდესი უნარი, რომ დღეს უნდა იყოს მეფე, ხვალგლეხი, უნდა ჯეროდეს ამისი თვითონ. ესე იგი ყველაფრის იმისი რწმენა, რაც მთავარია მონაცემში, შინაგან მონაცემში, რაც მაყურებელს დააჯერებს სინამდვილეში. რამდენი წელი რაც სცენაზე მოღვაწეობთ? დავამთავრე 1954 წელს თეატრალური ინსტიტუტი. აი რამდენი წელი? 40 წელი სრულდება წელს. სექტემბერში გახდება 40 წელი. რა შეფასებას მისცემთ მსახიობ ნოდარ მგალობლიშვილს? აქ ნიშნებზე ელაპარაკით თუ არა? თუ ნიშნებზეა 300 დაუწერთ. ისე მე მგონი საჭირო იყო ის დაბადება როგორც მსახიობის. ტრაბახა ჩამეთვალოთ. თქვენის აზრით რატომ განიცდის დღეს ქართული თეატრი მაყურებლის ნაკლებობას? საერთოდ მე არ მგონია რომ ეს სწორი შეკითხვა იყოს, იმიტომ რომ ნაკლებობას არ განიცდის. რაც მოწონს იმაზე დადის მაყურებელი და სხვათა შორის მე უნდა გითხრათ ერთი, არ ვიცი ეს საიდუმლოდ არის ჩემთვის თუ ყველა მიცის, რა თქმა უნდა ყველას არ ეცოდინება, მაყურებელი შემობრუნდა თეატრისკენ და მე ჩემი თეატრის მაგალითზე გეტყვით და აი ოპერაში ხშირად დავდივარ, იქაც თუ რაღაც წესიერი გადის მაყურებელი მოდის, ამიტომ მაყურებელს ნუ დავაბრალებთ, ნუ რაფერს ცუდს და თუ რამეშია სახლი ჩვენი ბრალია ისე. სასცენო პარტნიორი, რომელთანაც მუშაობა დიდ სიამოვნებას განიჭებთ. მე ყველა პარტნიორში ჩემ თავს ვეძებ სხვათა შორის და მე ამ შეკითხვას ასე უპასუხებ, ერთ მნიშვნელოვნად უპასუხებ, რომ ყველა პარტნიორი კარგი პარტნიორია თუ შენ მისთვის კარგი პარტნიორი ხარ. მე მგონი ეს არის, მე მგონი ჩემთვის სწორი. ამჟამად რაზე მუშაობთ? ამჟამად არაფერს. გვარ თავისუფალი, სულ ეხლა ხან დავამთავრე შახზე მუშაობა დავით ერისთავის სამშობლოს მიხედვით გაკეთებულ სპექტაკლში, სადაც ბატონი კოტე მახარაძე როგორც რეჟისორი მოგვივლინა და მეც იქ შევასრულე შახის როლი. ხარ თუ არა მატერიალურად უზრუნველყოფილი? ამაზე მე მგონი პასუხიც არ უნდა გაქცეთ, იმიტომ რომ საოცრება როდესაც ისეთ პირობებში გვიხდება ცხოვრება, როდესაც ერთი თვის ხელფასით, როდესაც შეგიძლია მხოლოდ იყიდო 200 გრამი კარაქი ან და 300 გრამი რაღაცა სნიკერსი თუ რაღაც, მე არ ვიცი, ესე იგი აქ შეიძლება ლაპარაკი საერთოდ ამას, მაგრამ თუ ამას ავყვებით ჩვენ არც შემოქმედება იქნება და აღარც ქვეყნის მომავალი. მოთმინებაა საჭირო. ვითმენ სანამ შემიძლია და სანამ ნოლზე არ დავსულვარ და ჩემი ფიზიკური აგებულება მე მგონი ყველაფერს გეუბნებათ, რომ არა ვარ ისეთ რა, არა არა უშავს. თქვენი აუხთენელი ოცნება, ჩემი აუხთენელი ოცნება ალბათ დარჩება, ეს ჩემი ოცნება იყო რომ ყოფილიყავი მომღერალი, მაგრამ მსახიობი ვარ და რა ამნიშვნელობა აქვს სცენაზე ხუდგევარ მაინც, ესე იგი ახთა ჩემი ოცნება ნახევრად მაინც. ყველაზე დიდი წარმატება თქვენ ცხოვრებაში. ძალიან მიჭირს ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, რადგანაც მქონია რაღაცა პერიოდები, წარმატება მქონია, მაგრამ მე არ ვთვლი რომ ეს არის ცხოვრების წარმატება. ალბათ ყველაზე დიდი წარმატება ის არის რომ შენ არსებობ ამ ქვეყანაზე და ვიღაცას ჭირდები. ყოველ შემთხვევაში ჩემს ახლობლებს მაინც, ჩემს ოჯახს, ჩემს დედას და ჩემს ოჯახს, ჩემს შვილიშვილებს ალბათ ჭირდები, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ასე მეუბნებიან თუ არ მატყუებენ. ცოტა რამ თქვენი ხასიათის თავისებურებებს. ხო, არა არ ისეთი
ძალიან იული ასატანი არა ვა მძიმე ხასიათი მაქვს. ამასთანავე ხანდახან ძალიან თავისებურიც ცოტა ხანდახან რაზე უბრაზდები მართლა არ ვიცი. მაგრამ რაც მიხარია, ის კი გათვითნებირებული მაქვს. ძალიან მიყვარს საზოგადოება და მეგობრები. იყვარდა кейფი, მაგრამ აღარ არის უკვე და რა ვქნა ხო. სმაცაღში მძლი. რა შეცვლიდით თქვენ ცხოვრებაში ეს რომ შესაძლებელი იყოს? ჩემ ცხოვრებაში ალბათ მე ვერაფერს ვერ შევცვლიდი, ოღონდ ერთი რამე მინდა მაინც რომ შემეძლოს. რომ ყოველწუთში გრძნობდი ამას, რომ აუცილებელი ვარ ვიღაცისთვის. ხანდახან მგონია, რომ ზედმეტი ვარ. და აი ეს ძალიან მაწუხებს. ან ისეთი პროფესია შეიძლება უნდა ამერჩია, რომელიც ყოველ აი მე ვფიქრობ, რომ სახეობი როარ გამოსულიყავი, შეიძლება კარგი ექიმი ყოფილიყავი, იმიტომ რომ აი ადამიანებზე ზრუნვა მიხარია. მეხერხება კიდევაც და ალბათ ეს მეორე ჩემი თუ მსახიობი არ იქნებოდი, ალბათ ექიმი უნდა ყოფილიყო. აი ეს ხარ თუ არა ოპტიმისტი? არა. მაგას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ხანდახარ ბარ იმედიან და ხანდახან სასტიკი უიმედოთ. ისე რომ ისეთი უიმედობაში ვარდები ხანდახან, რომ მეშინია კიდევაც გათენების. მაგრამ ხანდახან იმედიანიც ვარ და სხვასაც შემიძლია ეს შთაუნერგო. რამდენად ვახერხებ ამას ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში სურვილი მაქვს, რომ ასეთი ვიყო. რამდენად საჭიროა იუმორის გრძნობა მსახიობისათვის. აუვერებელი იუმორი უნდა ქონდეს მეგონი მსახიობს. ყოველ შემთხვევაში თუ თვითონ არ ატარებს, თუ თვითონ არ შეუძლია დაუშვათ სხვის მიმართ ეს გამოიჩინოს და სხვა გააცინოს, სხვა კარხასიაძე დააყენოს, შეგრძნება უნდა ქონდეს. აი სხვა რასაც აკეთებს, იმის შეგრძნება უნდა ქონდეს, ეს აუცილებელი. და თუ ამას ფლობს, ამას რა ჯობია? და მე ვუსურებ ყველა მსახიობს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომ ამას ყურადღება მიაქციონ. როგორ ატარებ თავისუფალ დროს? თავისუფალ დრო მე არ მაქვს. არა, მაშინ აქ უნდა ეწეროს, როგორ ატარებ თავისუფალ დროს თეატრიდან ალბათ, რა ვიცი. თავისუფალი დრო დავდივარ სხვადასხვა საქმეებზე, ოჯახს უვლი, რა ვიცი, კითხულობ. ხანდახან თუ საშუალება მაქვს, ტელევიზორს უყურებ ყოველ შემთხვევაში. ინფორმაცია მიყვარს. მიყვარს კარგი ფილმი და აი თავისუფალ დროს ამას ვამდებ. ცოტა რამ თქვენი მეგობრების შესახებ. ძალიან კარგი მეგობრები მყავს. ყველას მივესალმები დღეს. უსურებ ჯანმრთელობას. თუ რამ ცუდი ქონდათ გასულ წლებში და ეხლაც ისეთი რთულია რაიმე მათთვის, ყველაფერი ჩამოშორებული ყოს და ნათელ მომავალს უსურებ, მათ და მათ ნაგრამს. მოკლედ მომავლის გეგმების შესახებ. ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე არავარ ჩემ თავზე დამოკიდებული. მე არავარ ის მსახიობი, რომელიც თვითონ აგებს თავის ცხოვრებას. სხვაზე ვარ დამოკიდებული. მოკლედ რომ ვთქვა. მოგწონთ თუ არა მეორე არხის გადაცემები? ძალიან მომწონს და უნდა გითხრათ, რომ ბევრი რამ მართლა ვისწავლი ამ არხისაგან. ძალიან უშუალო არხია. ძალიან კარგი ახალგაზრდობა მოვიდა და იცით, რაც მთავარია და ყველაზე უფრო რაც მაოცებს და რაც მიხარია, ეს არის ის, რომ პროფესიონალები არიან. აი ყველას თითქმის ყველას აი ეს აქვს, რომ უკვე პროფესიონალურ დონეზე არია. და ეს საიდან? ნუ თუ დავიჯერო, რომ ყველამ დაამთავრა ეს დარგი,
ამას ეთყობა ეს ასე არ არის, მაგრამ ესე ნიჭიერი თაობა რომ მოვიდა ეს ნამდვილი და ეს ძალიან სასიხარულო. რაო? თავად როგორ გადაცემას შესთავაზებდით მაყურებელს? მე იცით ამხრივ ცოტა არ მიფიქრია სხვათა შორის, მაგრამ შევთავაზებდი თუ ეს საშუალებაა, რა თქმა უნდა, უცხო თეატრის, დასავლეთის თეატრის რაღაც ინფორმაციას. აი, მე მინდა, რომ მომავალმა თაობამ იცოდეს ბევრი მწერლობაზე, თეატრზე და ჩემ მხრივ ამას გისურვებთ, რომ თეატრზე რაღაცე 15-20 წუთიანი ისეთი ინფორმაცია რო იყოს. მაგალითად, რა იდგმება გერმანიაში დღეს, რა ხდება ამერიკაში, რა ხდება ბროდვეიზე, რა ხდება დაუშვათ იგივე საფრანგეთში თუ იაპონიაში თუ ასე შემდეგ. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ხდება და დიდ მოვლენებთან გვაქვს საქმე, როგორც თეატრში, ასევე კინოში და კინოზე უფრო მეტი აქცენტია ეს გასაგები. ერთი წუთი იმისათვის, რომ მიმართოთ ყველას. მე ყოველ შემთხვევაში ამას ვისურვებ, რომ ქართველ კაცს ყოველთვის თავიდანვე ჰქონდა ეს თვისება, მოთმინების უნარი. მე შეიძლება არასწორად ეხლა ვიქცევი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩემს ქვეყანას და ჩემს ერს, ჩემს ხალხს და ყველას იმას, ვინც ჩვენს მიწაზე ცხოვრობს, რომ ბევრი მოთმინებაა საჭირო. ძალიან დიდი მოთმინების უნარი ჭირდება საერთოდ ადამიანს, რომ ცხოვრების ამ ქარტეხილებს გაუძლოს და განსაკუთრებით ეხლა, როდესაც ჩვენს ქვეყანას ასე უჭირს. უჭირს ყველა ადამიანს. ეს არ არის სხვათაშორის იმაზე დამოკიდებული, ბევრი ფული აქვს თუ ცოტა ფული. რა თქმა უნდა, ამაზე ბევრია დამოკიდებული, მაგრამ სულიერ სიღარიბეს, აი სულიერ დიდ ამ ტრამვებს, რომელიც ჩვენმა ხალხმა და ჩვენ მივიღეთ აი ამ რამდენიმე წლის განმავლობაში, ამას გადატანა ჭირდება და ამას ურთიერთ გატანა ჭირდება. ამდენი მსხვერპლის გაღების უფლება ასეთ პატარა რიცხოვან, მცირე რიცხოვან ერთს არ აქვს ამის უფლება. და მე როგორი თაობა წავიდა, როგორი ხალხი წავიდა. კიდევ და კიდევ გაძლებას. აი შეიძლება მოწყინდა ეს და მეც მომბეს და ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მაინც გაძლება აუცილებელი ეს. ჭირსა შიგანო რო იტყვიან, აი ეს მომენტი დაგვიდგა ახლა და რაც უფრო მეტად ერთმანეთს გადავატანინებთ, იგივე თეატრით, იგივე კინოთ, იგივე წარსულის მოგონებით, აი ახლა რა მოგატყუოთ და გამიღიმეთო ბოლო შეკითხვა სვათაშურის, გაგვიღიმეთ და დაგვიმშვიდობეთ. მე სიამოვნებით გაგიღიმებთ და დაგლოცოთ გამჩენმა ღმერთმა ყველა და გისურვებთ ჯანმრთელობას და კარგ წუთებს, გამრავლებას, რაც მთავარია, და ნათელ მომავალს. ძალიან დიდი მადლობა, ვინც მომისმინეთ, მიყურეთ, თუ რაიმე ისე არა, მაპატიეთ. ღმერთმა მაპატიოს.